I'm in love with the shape of you. Push and pull like a magnet do. Although my heart is falling too. I'm in love with your body. Last night you were in my room. Now my bedsheets smell like you. Every day discovering something brand new. საქართველო მოდის ინდუსტრიის ერთ-ერთ წამყვან და პრესტიჟულ გამოფენაში PT Imagine UOMO პირველად იღებს საპატიო ქვეყნის სტატუსით მონაწილეობას. ის და სხვა საერთაშორისო ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია თავად ქართველი დიზაინერებისთვის, რომ წარმოაჩინონ საკუთარი პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზე. Პირველად იყო საქართველო ამ გამოფენაზე წარმოდგენილი როგორც მასპინძელი ქვეყანა საქართველო ეს დიდი პატივია იმიტომ რომ ყოველ წელს რომელიმე ქვეყანას ენიჭება ესეთი წოდება და ეხლა იყო პირველად საქართველო ერთობლივი პროექტიაც აგენტო აწარმოა საქართველოში და Mercedes Benz Fashion Week თბილისის საკმაოდ დიდი გამოხმაურება ჰქონდა პრესაც ძალიან აქტიურად აშუქებდა ამ ღონისძიებას და განსაკუთრებით ქართველი დიზაინერების მონაწილეობას და ალბათ სამომავლოდ ძალიან ბევრ ისეთ საინტერესო შემოთავაზებებს მიიღებენ ქართველი დიზაინერები. აღნიშნულ ღონისძიებებში მონაწილეობა ქართველ დიზაინერებს, როგორც დამწყებ, ასევე შემდგა დიზაინერებს აძლევს საშუალებას, რომ მათ დაამყაროთ საერთაშორისო კონტაქტები და მოახდინონ საკუთარი ბრენდის პოპულარიზაცია საერთაშორისო მასშტაბით. მე პირადად ორი სხვადასხვა ბრენდით ვარ წარმოდგენილი. საკმაოდ ბევრი სტუმარი იყო ორი დღის განმავლობაში. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი, ასევე როგორც პიარის დატვირთვით, ასევე ბაერები, გაყიდვების თვალსაზრისით საკმაოდ ბევრი საინტერესო კონტაქტი შევიძინეთ. მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი კოლექცია გავაცნოთ ცნობილ ბაერებს ესეთ დიდ შოურუმზე. ჩემთვის ეს არის პირველი, როგორც unisex კოლექცია. აქამდე არასდროს არ გამიკეთებია, სუქალის კოლექციებზე ვმუშაობდი და ძალიან მოხარული ვარ, რომ პირველივე ჯერზე მომეცა ესეთ დიდ შოურუმზე წარმოდგენა. დიდი ინტერესი იყო ძირითადად უფრო ჩემ კოლექციაზე იაპონელი ბაიერებიდან. იყო რამდენიმე მაღაზია, ასევე ლონდონიდანაც იყვნენ ბაიერები და მიმდინარეობს მუშაობა. ჩვენი ბიზნესის განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის უცხოურ ბაზარზე წარდგენა ჩვენი კოლექციების.